ევროკომისიის 12 რეკომენდაციას შორის ერთ-ერთი არის საარჩევნო რეფორმა და ამ საარჩევნო რეფორმის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია 2024 წლის არჩევნების ელექტრონული წესით ჩატარება. გადაწყვეტილია, რომ 2024 წელს საპარლამენტო არჩევნებში ამომრჩეველთა 90% მისცემს ხმას ელექტრონულად. სწორედ ამ გადაწყვეტილების მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან, ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ნათია, დიდი მადლობა მოწვევისთვის. აგერ ჩვენმა წინა სტუმარმაც ახსენა ამ გადაწყვეტილების მნიშვნელობა, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ, რომ 2024 წელს ამომრჩეველთა აბსოლუტურ უმრავლესობას ექნება საშუალება ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით მისცეს ხმა. ეს არის სიახლე საქართველოსთვის და არაერთხელ მოვისმინეთ, რომ ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ გადაწყვეტილების მიღება და რამდენად უზრუნველყოფს ის კენჭისყრის პროცესის გამჭვირვალობას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. ნამდვილად ასე არის, განმეორდები ჩვენ შეფასებებში, რომელიც მდგომარეობს, რომ ეს არის ისტორიულად მაღალი მნიშვნელობის მქონე გადაწყვეტილება, იქიდან გამომდინარე, რომ ოდესაც ორგანულმა კანონმა დაადგინა, რომ არანაკლებ ამომრჩეველთა 70%-მა უნდა მიიღოს ტექნოლოგიური საშუალებებით არჩევნებში მონაწილეობა, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მნიშვნელოვნად აამაღლა და აწია თამასა, და არა თუ 70%, არამედ ამომრჩეველთა თითქმის 90% მიიღებს ტექნოლოგიების მეშვეობით არჩევნებში მონაწილეობას, რაც არის უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელი იმასთან შედარებით, რაც იქნა ვენეციის კომისიისა და პარტიების უმრავლესობის მიერ მოწონებული, რომლის გადაწყვეტილების საფუძველიც გახდა შემდგომი საარჩევნო რეფორმა, რომელიც დეკემბრის თვეში იქნა მიღებული. შესაბამისად, ეს არის ნამდვილად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთის მხრივ წელიწად-ნახევრით ადრე, რაც არის ასევე უპრეცედენტო შემთხვევა, ცნობილი არის ფაქტობრივად ის ყველა თამაშის წესის, მნიშვნელოვანი თამაშის წესი, რომელიც უკავშირდება უბნებს, რომელიც უკავშირდება ამომრჩეველთა გადანაწილებას და ასე შემდეგ. ცნობილი არის ეს წესები ჩართული მხარეებისთვის, პოლიტიკური პარტიებისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, თავისთავად საარჩევნო ადმინისტრაციისთვის, იმისთვის, რომ ჩვენ სათანადოდ დავგეგმოთ ყველა ის მნიშვნელოვანი აქტივობა და საქმიანობები, იმისთვის რომ მოემზადოთ 2024 წლის ოქტომბრის თვეში გასამართი პარლამენტის არჩევნების მაღალ პროფესიულ და მაღალი სტანდარტების შესაბამისად ჩასატარებლად. ბატონ გიორგი, თქვენ ახსენეთ აგერ საუბარში, რომ 70% იყო ასეთი ზღვარი და 90%-ამდე ავწიეთ თამასა. რა მოტივით იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული? სწორედ მეტი გამჭვირვალობის უზრუნველ საყოფად თუ სპეკულაციების თავიდან გამოსარიცხად? ალბათ უფრო ორივე. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ კანონმდებლობა განსაზღვრა მთელი რიგი კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც შესაძლებელი იყო გარკვეული რაოდენობის ამომრჩეველთა იდენტიფიცირება, მაგრამ ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით ჩვენ შევძლეთ მხოლოდ, ეს იყო დაფარული დაახლოებით 56% ამომრჩეველთა საერთო რაოდენობიდან, ეს იყო თვითმმართველი ქალაქები, 5 თვითმმართველი ქალაქი, ეს იყო ადმინისტრაციული ცენტრები, იგივე რაიონული ცენტრები, რომელიც არ იყო საკმარისი იმ მოცემულობისთვის, რომელიც უპასუხებდა არანაკლებ 70% ამომრჩევლების დაფარვას. შესაბამისად, კანონმდებელმა ასევე განსაზღვრა და გააკეთა დათქმა იმის თაობაზე, რომ ეს იყო საარჩევნო ადმინისტრაციის უფლებამოსილება, რომ გაგვესაზღვრა დამატებით ყველა ის საარჩევნო უბანი, სადაც განხორციელდება ტექნოლოგიური ინტერვენცია, მაგრამ იმისთვის, რომ პროცესი ყოფილიყო გამჭვირვალე, პროცესთან მიმართებაში არ ყოფილიყო კითხვის ნიშნები, პროცესი ყოფილიყო ღია, ჩვენ აი ამ უბნების განსაზღვრისთვის გავწიეთ მნიშვნელოვანი და მოცულობითი სამუშაო რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენი ქვემდგომი საოლქო საარჩევნო კომისიების ჩართულობით, იმისთვის, რომ იდენტიფიცირება მოგვეხდინა იმ კაფიო კრიტერიუმების, რომლის მეშვეობითაც ჩვენ უზრუნველყოფთ კანონზე გამოხმაურებას და 70% უზრუნველყოფას, მაგრამ კრიტერიუმების ერთობლიობამ და იმის გათვალისწინებით, რომ ეს რაოდენობა ასევე თითეული საარჩევნო უბნის შემთხვევაში არ უნდა აღემატებოდა 3000 ამომრჩეველს, ამ ყველაფრის ერთობლიობის შესწავლამ ჩვენ მოგვცა ის, რომ განსაზღვრეთ დამატებითი კრიტერიუმები, რომლის მეშვეობითაც ჩვენ არა თუ 70%-ს გამოეხმაურეთ, არამედ დავაგდგინეთ საკმაოდ მაღალი სტანდარტი და, როგორც უკვე აღნიშნეთ არაერთხელ, თითქმის 90% მიიღებს მონაწილეობას, რაც ფაქტობრივად მთელი ქვეყნის მასშტაბით თითქმის მოიცავთ ყველა ამომრჩეველს
ამომრჩეულს და მათ ეკნება შესაძლებლობა, რომ კეჭის ხრის დღეს, როგორც ამომრჩეულთა რეგისტრაციის ნაწილში, ასევე ხმის მიცემისა და ხმების მთვლელი აპარატების გამოყენებით მათ მონაწილეობა ჰქონდეთ. ეს 80% ამომრჩევლისა 3000-ზე მეტ უბანში, ანუ როგორ გადანაწილდება, რამდენ უბანს ეხება, ანუ რიცხობრივად? რიცხობრივად, როგორც მოგეხსენებათ, დაახლოებით ბოლო თვითმართველობის არჩევნების მონაცემებს თუ შევხედავთ, ჩვენ ჰქონდა დაახლოებით 3700 საარჩევნო უბანი. ამ შემთხვევაში გაერთიანდება ამ კრიტერიუმების გათვალი, როგორც კანონის მიერ განსაზღვრული, ასევე ცესკოს მიერ დადგენილი კრიტერიუმების მეშვეობით გაერთიანდება უბნები და ჩვენ უკვე გუშინდელ ცხდომაზე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ასევე მაღალი კონსენსუსით და მაღალი შეთანხმებით მივიღეთ გადაწყვეტილება, რომლითაც განისაზღვრა და დაახლოებით 2700-მდე საარჩევნო უბანი მიიღებს მონაწილეობას, საიდანაც 1900 დაახლოებით 1900 ცოტა მეტი საარჩევნო უბანი იქნება ტექნოლოგიური საშუალებებით აღჭურვილი. რა შეიძლება იმ უბნებს, სადაც არ იქნება, ხო, აი დანარჩენი ამომრჩევლის დანარჩენი 10% ხმები რა პრინციპით? კი, ზუსტად მაგის მოხსენებას ვაპირებდი. დიახ, დიახ. დიდი მადლობა ჩაკითხვისთვის. რა შეიძლება დანარჩენ 10-11% საარჩევნო უბნების? მნიშვნელოვანი არის, რომ არ დაზიანდეს აღნიშნულ უბნებთან ტრადიციული წესით ჩატარებული არჩევნების რეპუტაცია. შესაბამისად, კანონმდებელმა იმთავითვე გაითვალისწინა ეს საკითხი და ამ შემთხვევაში გათვალისწინებული არის ბიულეტინების გაციფრულება. ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში ვმუშაობთ ახლა, რომ შევარჩიოთ შესაბამისი ტექნიკური საშუალებები და ფორმა იმისთვის, თუ როგორ განხორციელდება ბიულეტინები ის გაციფრულება. საუბარი არის ალბათ ძირითადად სკანირებაზე და უკვე დაწყებული გვაქვს ერთ-ერთი საერთაშორისო უსაფრთხო და სანდო პლატფორმასთან, როგორიც არის Google-ი, მოლაპარაკებები იმის თაობაზე, რომ უკვე აპრილის თვეში გასამართი შუალედური და მერების რიგარეში არჩევნებისთვის ჩვენ მოვახდინოთ აღნიშნული გაციფრულებული ბიულეტინების საჯარო განთავსება და ხელმისაწვდომობა, რაც თავისუფლად უზრუნველყოს აღნიშნულ საარჩევნო უბნებზე მაღალი გამჭვირვალობის და ღიაობის სტანდარტის დადგენას. ამას გარდა გასათვალისწინებელი არის ისიც, რომ როგორც ტექნოლოგიური ინტერვენციის შემთხვევაში, ასევე ტრადიციული საარჩევნო უბნების შემთხვევაში კანონმდებლის მიერ კვლავ არის გათვალისწინებული საარჩევნო უბნების შედეგების გადათვლის კომპონენტი, რაც თავისუფლად მნიშვნელოვნად უზრუნველყოს გამჭვირვალობის მაღალი ხარისხის დადგენას საარჩევნო უბნებზე და რა თქმა უნდა შედეგებთან მიმართებაში მაღალი სანდოობის კომპონენტის უზრუნველყოფას. ანუ უნდა ვივარაუდო, რაც თავის მხრივ ასევე მნიშვნელოვნად აგვაცილებს და შეამცირებს და მინიმუმამდე დაიყვანს სივრცეს იმ შესაძლო манипуляციებისა, რომელიც არჩევნების შედეგებთან მიმართებაში არსებობდა. კი ბატონ, სწორედ ეს მინდოდა მეკითხა, შემაჯამებად, ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს სიახლეები დაასრულებს იმ განცხადებებს, იმ კრიტიკის ტალღას, რაც ყოველთვის როგორც წესი ახლავს ხოლმე ქართულ არჩევნებს, იქნება ეს კენჭის ხრის დღე თუ ხმების დათვლის პროცესი. ჩვენ ერთი შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რაც გვაჩვენა 2018 წლიდან დღევანდელ დღემდე ქვეყანაში ჩატარებულმა პილოტირებამ სხვადასხვა ტექნოლოგიური საშუალებების, რომ ამ პროცესს სასახად შეუძლია მინიმუმამდე დაიყვანოს ადამიანური შეცდომები და გამორიცხოს ადამიანური შეცდომები პროცესში. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 65000 ადმინისტრატორის პირობებში ჩატარებული არჩევნებისას ბუნებრივი არსებობს ალბათობა და რისკი იმისა, რომ ადამიანური შეცდომები იყოს სხვადასხვა გარემოებებიდან გამომდინარე დაშვებული და ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ეს აპარატები უზრუნველყოფს ამ ადამიანური შეცდომების რისკის დაზღვევას და მინიმუმამდე დაყვანას. ამასთანავე ეს უზრუნველყოფს პროცესისა და პროცედურების მნიშვნელოვნად გამარტივებას და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი თავის მხრივ იმუშავებს იმაზე, რომ პროცესთან მიმართებაში და ეს ასევე აჩვენა ამომრჩევლებმა, რომლებიც ჩვენს მიერ exit poll-ის პრინციპით გამოკითხულ იქნენ, რომლებიც მნიშვნელოვნად ძალიან დადებითად აფასებდნენ ამ ტექნოლოგიურ ინტერვენციას საარჩევნო პროცესებში. თუმცა ერთ დავამატებ თქვენის ნებართვით, ჩვენ აპრილის თვეში, აპრილის ბოლოს სავარაუდოდ გვექნება, საორიენტაციოდ გვექნება ამ თარიღში, აპრილის ბოლოს შუალედური და მერების რიგარეში არჩევნები. საკმაოდ დიდ რაოდენობას არჩევნო უბნებზე არის საუბარი, 213 უბანი, რომელიც ასევე რიგ შემთხვევაში გაერთიანდება და ეს რაოდენობა მნიშვნელოვნად დაიკლებს, მაგრამ დაახლოებით 117 საარჩევნო უბანზე უკვე ხსენებული კრიტერიუმების მიხედვით გვექნება ეს არჩევნო
გამოჩენები, სადაც ყველგან გამოვიყენებთ ტექნოლოგიურ საშუალებებს და ბუნებრივია ფართომასშტაბიან პირობებში, რაც ვენეციის კომისიის ასევე რეკომენდაცია გახლავთ და ფაქტობრივად ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, როგორც ინსტიტუციისთვის, ასევე ყველა დაინტერესებული მხარისთვის, რომ ფართომასშტაბიან პირობებში ვნახოთ მათი გამოყენების მთელი რიგი სიკეთე. ძალიან დიდი მადლობა, ცესკოს თავმჯდომარე გიორგი კალანდარიშვილი. დიდი მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობებისთვის.